სამოქალაქო საზოგადოების შესაძლებლობების კლუბამ მტკიცებულებაზე დაფუძნებულ ადვოკატირების და სოციალურ პოლიტიკაში გენდერის ინტეგრირების საკითხებში. ამ სახელწოდების კვლევა გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით გამოყენებითი კვლევის კომპანიამ ჩაატარა. გაეროს ქალთა ორგანიზაცია ამჟამად ახორციელებს პროექტს ინოვაციური ინიციატივა გენდერული თანასწორობისთვის, რომლის პირველი მიზანია სწორედ არასამთავრობო სექტორის გაძლიერება იმ მიმართულებით, რომ მათ მოახდინონ ადვოკატირება ცვლილებების შეტანის სხვადასხვა კანონმდებლობაში თუ რეგულაციებში, რათა ქალთა უფლებები და მათი საჭიროებები, მით უმეტეს სოციალურად დაუცველი ქალების უფლებები და საჭიროებები იქნას გათვალისწინებული. ამის პირველი ეტაპია ამ სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება. Და იმისათვის, რომ გამოვლენილიყო თუ რა საჭიროებები აქვთ მათ, ჩატარდა ეს კვლევა. Და როგორც მოსალოდნელი იყო, გამოიკვეთა, რომ სწორედ ადვოკატირებაში და განსაკუთრებით მტკიცებულებაზე დაფუძნებული ადვოკატირების საკითხებში მათ ჭირდებათ დახმარება და გაძლიერება. Სწორედ ეს დაგვენახა ამ კვლევამ და იანვარ-თებერვალში გაეროს ქალთა ორგანიზაცია ჩაატარებს ტრეინინგებს სწორედ ამ ორგანიზაციებისთვის, რომლებიც გამოიკითხა და რომლებიც მონაწილეობა მიიღეს ამ კვლევაში. Რათა გაძლიერდეს მათი უნარები და შესაძლებლობები და მოახდინონ ესეთი საქმიანობა და მერე ასევე გეგმავთ საგრანტო პროგრამის გამოცხადებას, სადაც ამ ორგანიზაციებს შეძლებათ მიიღონ მონაწილეობა, მოიპოვონ გრანტები და უკვე რაღაცა კონკრეტული საქმიანობები განახორციელონ ადვოკატირების თვალსაზრისით. Კვლევის წინასწარი შედეგების პრეზენტაცია წარედგინა ქალთა თემებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებს. კვლევის პრეზენტაციის შემდეგ, რომელიც ხარისხობრივი კვლევის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ხათუნა ნაჭყებიამ წარმოადგინა, გაიმართა დისკუსია. Შედეგები გამოვლინდა, რომ ორგანიზაციები არიან განვითარების რაღაც გარკვეულ ეტაპზე, მაგრამ მათი განვითარების დონე კვლავ არის გასაძლიერებელი. სამუშაო მიმართულებით, რომ ორგანიზაციის სტრუქტურა გაძლიერდეს და მათი შესაძლებლობები გაფართოვდეს და გამოიკვეთა ის საჭიროებები, რომელიც ამ მიმართულებით გააძლიერებს მათ. ეს არის ტრენინგების კომპონენტი, რომელიც გულისხმობს ზუსტად მტკიცებულებაზე დაწესებული ადვოკატირების პროცესის სწავლებას, ასევე პროექტების წერის მიმართულებით, ასევე ფონდების მოძიების მიმართულებით, ასევე თავად ორგანიზაციების შესაძლებლობების გაძლიერებას კვლევითი შესაძლებლობების კუთხით და ასე შემდეგ. კვლევა მოიცვა თბილისსა და საქართველოს 9 რეგიონში მოქმედი 51 ორგანიზაცია, რომლებიც მუშაობენ გენდერული თანასწორობის საკითხებზე. კვლევის ჩასატარებლად გამოყენებული იქნა შემდეგი მეთოდები: ანკეტირება სტრუქტურული ანკეტის მეშვეობით, პირდაპირი ინტერვიუ ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, ასევე ორგანიზაციების ვებგვერდისა და ფეისბუქ გვერდის მიმოხილვა. გამოიკვეთა, რომ ეს საკითხები ესმის არასამთავრობო სექტორს, ქალთა ორგანიზაციებს და აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვნად მიაჩნია ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობა, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ჩვენ ვართ დემოკრატიის ნაწილი და თვითმმართველობაც არის დემოკრატიული ინსტიტუტი, უფრო მეტად ვიდრე მთავრობა და ჩვენ როდესაც მასთან მივდივართ ანრჩევის საკითხავად, ან ის მოდის ჩვენთან ერთობლივად რაღაცას ვაკეთებთ, ამით ვაძლიერებთ ერთმანეთს. Მე ვფიქრობ, რომ თვითმმართველობა ეს არის ის, რისთვისაც ღირს ბრძოლა. Ჩვენ და რაც უფრო მჭიდროდ ვითანამშრომლოთ, მით უფრო წინწავალთ ჩვენ ამ ბრძოლას. კვლევის მიზანი იყო სამოქალაქო საზოგადოების შესაძლებლობების შეფასება, ორგანიზაციების საჭიროებების გამოვლენა, ადვოკატირების წარმატებული მაგალითების აღწერა და მომავალში მტკიცებულებებზე დაფუძნებული ადვოკატირების ტრენინგის მოდულისთვის რეკომენდაციების შემუშავება.